საუკეთესო ლუდის მაღაზიათა ქსელი აბა დამასწავლებელი. ვაჟაბშაველას 23 ნომერში გაიხსნა ჩვენი მე-10 ფილიალი. აქ შეგიძლიათ შეიძინოთ 25 სახეობის ლუდი. მართვის სისტემა სუპერმარკეტებისთვის. უსაზღვრო კასტომიზაცია და სრული ინტეგრაცია. მეგაპლუსი, თანამედროვე სისტემა შენი ბიზნესისთვის. მოგესალმებით Silk Sport-ის მაყურებლებო და ორთავბრძოლების ყველა გულშემატკივარნო. ეს არის გადაცემა Mr. Knockout-ი, მე იოსებ კობერიძე გახლავართ. კიდევ ერთი საინტერესო სტუმარი გვყავს დღეს კობა ტყეშელაშვილი, შერეული ორთავბრძოლების ეროვნული ფედერაციის ხელმძღვანელი. გამარჯობა კობა. გამარჯობა, მოგესალმებით. სოდონსოსო, გენაცვალეთ, მადლობა მოწვევისთვის. გაიხარეთ. კობა, დღევანდელი ჩვენი საუბარი მინდა დავიწყო ჩვენი აზგანსვენებული მეგობრის, მოსწავლის, თანამებრძოლის გურამ გუგენიშვილით მინდა დავიწყო საუბარი. აგერ 23 ივლისს იგი 40 წლისა გახდებოდა. მოდი გავიხსენოთ, ვისაუბროთ გურამის შესახებ. სანამ ჩემთან გადმოვიდოდა, ესე ვთქვათ, ჩემ კლუბში გადმოვიდოდა გურამი, მე როგორც ვიცი, შენ იყავი მანამდე მისი წვნელი, ასევე გია გალდავასთან ერთად. მოდი მაყურებელს მოუყვეთ, როგორ მოვიდა გურამი შენთან, როგორ განვითარდა და ასე შემდეგ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ გურამის მოგონება იყოს, განათლოს უფალმა ღმერთმა. ზაზა გუგენიშვილი ყავდა, ბიძაშვილი ყავს. კლავჭიდში ევროპის ჩემპიონი. ზაზა გუგენიშვილი ცნობილი კლავჭიდში ევროპის ჩემპიონი. ერთი ულამაზესი მაღალი მხარბეჭიანი ბიჭი მოიყვანა ფალავანთა კლუბში და გია გალდავას ჩააბარა, რომ ნახევარჯიშა თავისუფლად და 15 წლის იყო გურამი და ბატონ გიას ისეთი დრო არ ქონდა, მაშინ იყო საქართველოს თავარი მწვრთნელი და მთხოვა რომ გობა მე მიხედე რაღაც და ვევარჯიშებოდი, მაგრამ ისეთი მიზანდასახული იყო, აი ძალიან მართლა აი მალმა იზრდებოდა და მოდიოდა და ბევრი რამე ისწავლა და თავისუფალი ჭიდაობა და რაღაცები ბევრი რამე ვასწავლეთ და მაყურებელს მინდა უთხრა გურამის საფირმო რა ქონდა რა, პირველ რიგში ფეხში შესვლა და შემდეგ მეტწილად გუდავდა ხოლმე მოწინააღმდეგეს, ნუ კი ჩაუქოლია კიდევაც და როდესაც ჩვენ დავფრინავდით სხვადასხვა ღონისძიებებზე, ვარჯიშობდით, ბევრჯერ მოუყოლია ჩემთვის რაღაც ხრიკები, ესე ვთქვათ, საიდუმლო რაღაც ნიუანსები. ეს კობას ნასწავლი იყო, დიდი წილი აქედან. და ძალიან მადლიერად მოგიხსენიებდა ყოველთვის, როდესაც მე და გურამი ვარჯიშობდით. აი ღირსეული ვაჟკაცი ადამიანი იყო, ღირსეული ოჯახიდან მოდიოდა და სამწუხაროა რომ ეს ადამიანი ჩვენ გვერდში აღარ არის, მაგრამ იმ ტრაგიკული შემთხვევა მოხდა 2020 იმ ქვეყნად ეს დაბადების დღე და კი ბატონო, შენ გურამის სიბეჯითეზე და თავდადებულობაზე თქვი და მე მინდა დავამატო, როდესაც აქეთ თქვენი დარბაზის გვერდით და ფიზკულტურის ინსტიტუტში კრივის დარბაზში როცა მოვიდა ჩვენთან გია გალდავამ მომიყვანა გურამი ჩვენს სახელოვან ლუკა კურტანიძესთან ერთად. კურტანიძეს ჰქონდა მაშინ ბრძოლა 31 დეკემბერს 2006 წლის 31 დეკემბერს დანიშნული ჰქონდა ბრძოლა ტოკიოში. მაშინ პრაიდის ორგანიზაცია იყო დღევანდელ UFC-ზე ბევრად ძლიერი, მაშინ ეგ იყო ნომერი პირველი. მართალი ხარ ფუჯიტას ეჭხუბა და მე უნდა მომემზადებინა კურტანიძე 3 თვეში. რამდენად მოხერხდა თვითონ ლუკასაც აქვს მოყოლილი და მასთან ერთად მოვიდა ჩემთან გურამ გუგენიშვილი.
ესე იგი, ჩემოკობა შეიძლება ითქვას მაწუხებდა ხოლმე ვარჯიშებზე რა. რაღაც დავალებას რომ მივცემდი, ესე გააკეთე, ესე გააკეთე. მე სხვა პროგრამას რაღაც საკითხებს ვაგვერებდი. მაწუხებდა. კი სოსომას აი ესე როგორ გავაკეთო, მე დავძმაკაცდით, მე სოსოთი მომართავდა. აბა ეს როგორ გავაკეთო, ესე გააკეთე, მე რაღაც საკითხზე ვარ გადართული, კიდე მოვიდო და აი ზუსტად აბა როგორ უნდა, აი კარგი მნიშვნელობით მაწუხებდა. დაუღალავი ადამიანი იყო. წყუროდა ყველაფრის სწავლა წყუროდა და დაუზარელი იყო. პირველი შეხვედრა მახსოვს გურამის 2007 წლის 7 ნოემბერს. ზუსტად იმ 7 ნოემბერს. დიახ, პირველი შეხვედრა, რომელიც გამოვიდა და ძალიან ძლიერ მეტოქეს, აი მოუგო ძალიან ისე ადვილად რაღაცა ყველა გაუცებული დარჩა, პირიქით ეგონა რომ გურამი წააგებდა. თენ ყველას რავეთ და ამიტომ მაგის მიზანდასახულობით შრომით ძალიან ბევრს მიაღწია და მიაღწევდა რომ დასლოდა კიდე მეც გააკეთებდა ყველასთვის. მაგრამ სამწუხაროდ აღარ არის, მაგრამ აიზდება ძალიან კარგი ძმისშვილი, იბრძვის ახლა საქართველოს ჩემპიონი, თბილისის ღია ჩემპიონი გახდა, ახლა ბანკრატიონი იბრძოლა ჩვენთან ჩავატარეთ და მაგარი ბიჭი და ასახელებს გურამს. ძალიან კარგი და გაიზრდება სასახელო. ბიძაზე არანაკლები და შეიძლება უკეთესიც კი. ძალიან მაგარი ბიჭი ყავს და მოიგორა ყველას გადაუარა საული ბავშვი იზრდება. შემდეგ 2014 წელს გურამი გარდაიცვალა და ატონმა გიორგი კაბულაშვილმა საქართველოს შერეული ერთობრძოლების ფედერაციის პრეზიდენტმა შექმნა კლუბი გურამ ფაიტი და არსებობს ეს კლუბი ერთ-ერთი უძლიერესი კლუბია. და ამ კლუბის აღსაზრდელები უკვე UFC-შიც კი UFC-ში თანზილოვი ოთარი UFC-შიც იბრძოლა და ბევრს თვითონ მოღვაწეობს და ბევრს აკეთებს ბატონო გიორგი კაბულაშვილი ამ ჩვენი ქვეყნისთვის და მომავალი თაობისთვის იბრძვის. აუცილებლად ვეწევით მის კლუბს, ადგილზე გადავიღებთ. ძალიან მაგარი დარბაზი არის, ძალიან ძლიერი კლუბია და ძალიან მაგარი მწვრთნელებით არის ეს კლუბი. რაც თავარია ჩვენი მეგობრის და ჩვენი განუყოფელი ნაწილის გურამის სახელობისა და ესე ვთქვათ, უგდავყოფილია მის სახელი ამ კლუბის სახით. კობა როგორც შენიცი და როგორც მაყურებელსაც ახსოვს, გურამი გახდა ევროპის და შემდეგ უკვე მსოფლიოს ჩემპიონი შერეულ ორთაბრძოლებში M1 ვერსიით. მაყურებელს აუხსნი, რამდენიმე ვერსია არის, რამდენიმე ფედერაცია მსოფლიოსი ამ ორთაბრძოლების. ერთ-ერთი ძლიერი ვერსია იყო M1, რომელშიც გურამი ჩემპიონიც გახდა, ტიტულის დაცვაც მოუწია და მაგ დროს იყო ძალიან ახალგაზრდა 22-23 წლის. შემდეგი ბრძოლა დანიშნული ჰქონდა ამერიკაში და ბრძოლამდე თვენახევრით ადრე ჩავფრინდით იქ, ვემზადებოდით რენდი კულტურის აკადემიაში. ძალიან მაგრამ ემზადებოდი და ვარჯიშზე ისეთი შემთხვევა მოხდა, რომ ძალიან სერიოზული ტრავმა მიიღო, კლავის კუნთი გაიწვიტა, მოხდა ეგეთი რაღაცა და შემდეგ რამდენიმე თვიანი პაუზა ჰქონდა, რა თქმა უნდა. მაგრამ აი ამ ბრძოლის წინ ასეთი რეკლამა იყო გამოსული, ინგლისურად იყო, რომ გურამი მოდის. ესე იგი ზანზარებს ოთახი, წყალი გახსოვს ეგ რეკლამა, წყალი დევს ჩიქაში, ზანზარებს რა ხდება ბაგაბუგი და გურამი მოდის. ანუ უკვე გადავდიოდით UFC-ში. წარმოიდგინე UFC-ს მძიმე წონოსანი. უკვე მანდ გადავდიოდით და შემდეგ უკვე გადაიდო ეს რამდენიმე ფერი ღმალია და ხო, რამდენიმე თვით გადაიდო ტრავმის გამო, შემდეგ კი უკვე შორის მაგ ტრამვამ პირველში შეუშალა, შემდეგ ბრძოლებში რა თქმა უნდა, ახლა თორე ისე იყო გურამი და ისე მიდიოდა, მაგის გამჩერებელი დიდი ხანი არავინ არ იყო და მე დაჟე იყო ვერსია თითქოს ეგ ტრამვა სპეციალურად აკიდესო დაჟე იქ ისეთი აპარატიც იყო, რომ არ უნდათ გურამ გუგენიშვილი ამ ხილაზე ეწასებოდა. ვერ გეტყვი, მე თვითონ აი იქ ვიყავ. ეხლა ხოიც ქართველების ეს არის ერთ-ერთი ვერსია, მაგრამ იყო ეგ ვერსია მას გაიჟღერა რა. ვისაც ესეთი ვერსია აქვს, ხო, მე უპასუხებ იმათ ერთად ვარჯიშობდით, მე თვითონ იქ ვიყავით, წყვილებში ვიყავით გადანაწილებული, ქონდა საჭიდაო დავალება.
მხოლოდ საჭიდაო ტკივნეული ილეთები არა, მხოლოდ ჭიდაობა წაქცევა. ესეთი დავალება ჰქონდა. და მას ბრაზილიელი მებრძოლი ედგა წყვილში, ძალიან მაღალი დონის ოსტატი როდრიგო არტილერიო, დავმეგობდით კიდევაც და ედგა წყვილში და საჭიდაო დავალება არა მტკივნეული და უცბად ამ ჩვენმა ბრაზილიელმა მეგობარმა ტკივნეული ილეთი ჩაუტარა გურამს. რო არ ელოდება საერთოდ. ხო, ამის დავალება არ იყო. და ეგეთ შემთხვევები ხდება ხოლმე, მაგრამ მოდუნებულზე ისე გამოვიდა, რომ კუნთი გაუწყვიტა, ხო? აი, მაქედან გამომდინარე იყო ეს ვერსია, მაქედან გამომდინარე. ალბათ ეს დაედო საფუძვლად, მაგრამ მე იქ ვიყავი, გურამისაც არავითარი ეჭვი არ შეპარვია. ნუ ესეთი ამბავი მოხდა, ხა რამდენად ვინმე კონკურენტის დავალება იყო ეს, რომ გურამი დაეზიანებინათ. ამას მე ვერ ვიტყვი, მაგრამ აი ესე იყო ეს ამბავი. მე გურამის იმაში კიდე ძალიან დიდი მას პატივს ვცემ კენი გარნერს, რომელიც პატივი მიაგო, ჩამოვიდა საქართველოში და თქმა უნდა, ეს არის ვაჟკაცობა. ადამიანმა რაც გააკეთა იმ სასაფლაოზეც და შემდეგ შეჯიბრი ჩატარდა იმერთის ვერსია ჩატარდა თბილისში და საქართველოს სახელით იასპარეზა. საქართველოს სახელით იასპარეზა, გურამის სახელით იასპარეზა და დიდი პატივისცემა მინდა ჩემს. ეს არის მინდოდა მე თქვა ეს და მომეცა საშუალება თქვენი ეთერით და მადლობას გადაუხდი იმ სპორტსმენს ჩვენგან. მაყურებელს შევახსენებ, კენი გარნერი გურამს შეხვდა ფინალში, როდესაც პირველად გათამაშდა M1-ის ძიმეწონის კამარი, პირველი კამარი, იქამდე ჩემპიონი არ ყოფილა არავინ ამ ვერსიაში. ეს ბრძოლა იყო პეტერბურგში 2010 წლის შემოდგომაზე და გურამი მიგი მეორე რაუნდში დააძინა ფეხზე მდგომელი. ფეხზე გურამის უპირატესობაც სიმაღლე იყო და მაქედან მოკლედ გაგუდა და ძალიან ეფექტურად გაიმარჯვა და შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები ვიცით, უკვე ეს ტრაგიკული შემთხვევები და საბოლოოდ ეს ავტოკატასტროფა და აი ამ ყველაფრის შემდეგ კენი გარნერი ჩამოვიდა თბილისში, პატივი მიაგო, ეწვია გურამის საფლავს და მოცემულ ღონისძიებაზე იწუხა საქართველოს სახელით და გაიმარჯვა კიდევ. გაიმარჯვა, კი. გაიმარჯვა და ზირა ილეთიც მახსოვს, ეს გაიმარჯვა გრიზლის ჩახუტებას ეძახიან. კი ბატონო. და მოიგო. ვიცი, ჩემგან დიდი პატივისცემა და შენს ორთაბრძოლათა კლუბს ქვია გრომი. შენი და შენი ძმის ჩემი ძმა იყო პირველი გრომი ზაზა. გრომზაზა. მოგვიყევი შენი კლუბის შესახებ, შედეგების შესახებ და ასევე საინტერესოა ვინ გიდგას გვერდში, ვინ გეხმარება. აი ეს თემა გავშალოთ. თქმა უნდა, მოგიყვებით ძალიან ერთ-ერთი ძლიერი კლუბია, ჯერ დიდია წამოვიდა იქიდან რომ ჩვენი ეს იყო და კიდევ ერთ არის გიორგი კაბულაშვილის დამსახურება, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა იყოს კლუბები, იმის გარეშე არ გამოდის და აბდექი შევქმნით ეს კლუბია, ბარა. გრომი შევქმნით ჩაუდექი სათავეში და დღესდღეობით ერთ-ერთი უძლიერესი კლუბი ყავს სოფლიო ჩემპიონები ქართველიშვილი გიორგი. ყავს აი ჩვენი კლუბიდან მოდიან გრეპლინგშიც, პანკრატიონშიც და იმას ევროპამ სოფლიო პრიზიორები და ჩემპიონები. სადაც უამრავი ჩემპიონები და კი, სადაც საჩხუბარია, ჩხუბობ და პირველ რიგში იზრდებიან ვაჟკაცი, ღირსეული ადამიანები. მეხმარებიან სერგო ავეტისოვი არის უმაგრესი ადამიანი არის. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გვერდში დგომისთვის. ესე მოვდივარ წინ. შემდეგ მარი ფედერაციის პრეზიდენტი პანკრატიონის და გრეპლინგის, რომელშიც ძალიან კარგი წარმატება გვაქვს ამ ბოლო დროს და მაყურებელს აუხსნი სახელწოდება პანკრატიონი, ესე ვთქვათ, იგივე შერეული ორთაბრძოლებია, ერთ-ერთი ვერსია არის. აი ძველ კმაუნდა ბერძნულ ნახატებს. პირველი ოლიმპიური სპორტი იყო. პირველი ოლიმპიური სახეობა არის. სოსო არის მსოფლიო ჩემპიონი პანკრატიონში. კი ბატონო, ეგ იყო 2002 წელს. პანკრატიონი არის აი ეს შერეული MMA პრინციპში, ბერძნული ვერსია არის. საჭიდაო ხალიჩაზე არის
ბრძოლა წესების გარეშე, ესე გარეშე. გარეშე ვთქვათ, ჟარგონი. და რა არის გრეპლინგი? გრეპლინგი არის ჭიდაობის ნარევი. ესე ვთქვათ, იგივე ვთქვათ სამბო, ჯიუჯიტსუ, სამბო, ჯიუჯიტსუ, ძიუდო, თავისუფალი ბერძნულობა, ყველა ჭიდაობა გაერთიანებული. კიმნეული ჭიდაობა, ეს არის MMA-ის ჭიდაობა, სპარტის ასაც ხედავთ. ძირითადი შემადგენელი მაგის გარეშე, რა თქმა უნდა. შერეული ორთაბრძოლები არ გამოვა და მთელი ევროპა და კი, ძალიან საინტერესო შეჯიბრებები წამოიწყეს უკვე ამ გრეპლინგში, ამ კიმნეულილეთიან ჭიდაობა, ხო, ესე რომ ვთქვათ. კიდე ძალიან დიდი პერსპექტივაა, მაგრა განვითარდება. ახლა დავიწყეთ ახალი GCL-ი ჩამოყალიბდა, ახალი ორგანიზაცია, რომელიც მოიცავს რეგიონებში ვატარებთ. პირველი ივენთი გაიმართა გორში, შემდეგ თელავში და ახლა ბოლოს იყო რუსთავში, რომელიც მოიცავს რეგიონებში ვიპოვოთ ეს ახალი სახეები, უცნობი ნიჭიერის თაობა და გავუშვათ UFC-ში, მერაბი როგორც მერაბი აი ზუსტად ეს არის კობა ჩვენი გადაცემის მიზანი, უცნობი და მაგარი ბიჭები და გოგოები გამოჩნდნენ, ისეთი მაგარი ბიჭები გამოჩნდნენ, ეხლა ამ სამი ვეცე რომ გიორგი ქართველიშვილი არის პრეზიდენტი ამ GCL-ის ფედერაციის. აუცილებლად მოვიწვევთ ჩვენ სტუდიაში. და ჩემი და გიორგი აბულაშვილის გვერდით გომით ერთად გამოდის ეს ამაზი მაგარი საქმე და მანდ გრეპლინგიც არის, თავიდან პირველი სამი შეხვედრა გრეპლინგი არის, შემდეგ არის იმართება MMA-ც და ანუ მაყურებლისთვის ძალიან კარგი სანახაობაა, ჯერ ძალიან მაგარი ჭიდაობა და ძალიან მაგარი ივენთია, ისეთი შოუ არის, რომ ერთი წამით ვერ მოდუნდები ისეთი ჩხუბები. ეხლა ბოლოს ისეთი ჩხუბები იყო, მართლა UFC-ს შეშურდებოდა, რასაც ქვია, კარგი გაგებით, აი ამ პატარა ბავშვებმა ისეთი ჩხუბები აჩვენეს რა. რა თქმა უნდა, არის 2-3 პროფესიონალი ბრძოლაც და ძალიან კარგი, ძალიან კარგი. აი ეს ყველაფერი ეხლა ბოლოსაც ჩატარდა, მანდ მოგებულები მედიან სოფლიო ჩემპიონატზე, კი არ მედიან აქ თბილისში. მოპოვებული არის 3 წელი ზედიზედ ტარდება გიორგი კაბულაშვილმა მოიპოვა ეს 3 წელი ჩატარდება ზედიზედ სოფლიო ჩემპიონატი თბილისში. ერთხელ ჩატარდა და ორი გომონზე და კიდე ერთი კიდე იქნება და მანდ მებრძოლები ვინც მოიგეს, ყველა დამდგარია ნაკრებში და წარმატებები დაუსრულო ყველა. ძალიან კარგი. კობა, დიდი მადლობა. აი ხარ მადლობა. სტუდიაში სტუმრობისთვის ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ და მაგარ შედეგებს უკვდებთ და უკეთეს შედეგებს გისურვებთ. მადლობა თქვენ. გაიხარეთ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით გურამ გუგენიშვილის სახელობის დარბაზში. გმასპინძლობს ამ დარბაზის ფუძემდებელი და მარსებელი, შერეული ორთაბრძოლების ფედერაციის პრეზიდენტი და რა თქმა უნდა გურამის უახლოესი და ჩვენი მეგობარი, ბატონი გიორგი კაბულაშვილი. მოგესალმებით, რა ვიცი, სასიხარულო დღეს მინდა შევეხო გურამის ამბებს, საერთოდ მის ამ სპორტში მოვლენას, მის სპორტში განვითარებას. მე თუ როგორ მოხდა ამ კლუბის ჩამოყალიბება, გულამ ფაით კლუბი არის, რომელიც არის გურამის სახელობის დარბაზი და რა ვიცი, ვილაპარაკებთ, სოსო ჩვენ ძალიან ესეთი ორივე ვართ, ძალიან ახლობელი და ძალიან შინაურები ვიყავით. მახსოვს პირველად რო წაიყვანე გურამი ემერთის ორგანიზაციაში, პირველი ქართველი იყო, რომელმაც ემერთის გლობალი ჩემპიონი გახდა და ეს მაშინ ძალიან, რა ვიცი. გიორგი, მოდი. დავიღოს, დამჯდავი. კი, მაგრამ სანამ აქამდე ემერთამდე მივიდო და კიდე მანამდე აქ როგორც ეხლა დღეს აი თუფუნება აქვს ამ სპორტსმენებს და ძალიან ბევრი შეჯიბრებია და ჩვენ დროს მაშინ არ იყო იმდენი ის, მაგრამ შეძლებს და გვარად მაინც ყველაფერს აკეთებდით, რომ უფრო მეტი შეჯიბრები ჩატარებული იყო, მეტი გამოცდილება ქონოდა ახალგაზრდებს და იმ დროს იღებდა იქ მონაწილეობას ამ ქართულ ლიგაში, სადაც ატარებდა თავშეჯიბრებს და იქიდან მოდიოდა გურამის და შემდეგ უკვე რომ შენიშნეთ თქვენთანაც რომ უკვე შესაძლებელი იყო იმისი დიდი რინგზე ებრძოლა კი ნახეთ რასაც მიაღწია რა. გიორგი, მოდი მაყურებელს
მოუყვეთ, აი პირადად შენი და გურამის ურთიერთობა, აი როგორ გაიცანით ერთმანეთი, ერთად როგორ ვარჯიშობდით? აი ეს ყველაფერი საინტერესოა მაყურებლისათვის. რავი, ჩემთვის ჩვენ რაღაც განსაკუთრებული ურთიერთობა ქონდა ხოლმე და ყოველთვის და ყოველ დღე დილიდან საღამომდე ღამეც თითქმის ერთად ვიყავით. გაცნობას რაც შეეხება ძალიან აღარც მახსოვს სიმართლე რო გითხრა ძალიან დიდი წლების უკან ალბათ იყო 2004-2005 წელი იყო როცა გავიცანე და მაშინ პატარა ბიჭი იყო გურამი და მის მერე მოვდივართ ერთად გავაკეთეთ კლუბი, ერთად გავაკეთეთ ყველაფერი აბსოლუტურად. რავი, ძალიან დიდი ურთიერთობა ქონდა არა მარტო მე და გურამის, არამედ ჩვენ ოჯახებსაც ისეთი ურთიერთობა ქონდა ერთმანეთში და დღესაც გვაგზელებ და დღესაც გურამის ძმასთან, ძმაკაცով, რა ვიცი, ყველა ადამიანთან, ძმებთან, ორივე ძმასთან, ნათესავებთან, მეგობრებთან, ვინც ვინმე ყავდა თავის ბავშვობის მაგაცები, ყველასთან ერთად მაგაცური ურთიერთობა მაქვს და ესეთი ძალიან ახლო ურთიერთობა მაქვს. მნიშვნელოვანი კაცი იყო ჩემთვის, ჩემი ოჯახისთვის. გიორგი, მოდი ერთად გავიხსენოთ გურამის პირველი ბრძოლა. ეგ იყო 2007 წლის 7 ნოემბერი. 7 ნოემბერი. მაგრამ გახსოვს მე მართლა არ მახსოვს. რინგზე მე და შენ ერთად ვიდექით. გვერდი ეს მაგარი სურათია სხვათა შორის ისე მიყვარს ეგ სურათი. მე და შენ გამოდიოდით საქართველოს სახელით, რუსეთს ვეჭხუბებოდით, რუსეთის ნაკრებს. მე და შენ ნაკრების სახელით გამოდიოდით, ხოლო გურამი ჯერჯერობით ქართველს ეჭხუბა პირველი ბრძოლა ქონდა და ძალიან ეფექტურად მაგრა გაიმარჯვა. წელიც მახსოვს, მაგრამ ეს წინი აღარ მახსოვს, შენ მაგრად გახსოვს ხო? ძალიან ბევრი წლები გავიდა და ასე წარსულს რო დაუბრუნდებით ხოლმე ძალიან მიხარია, რომ ვიღაცა რაღაცას მახსენებს კიდევ რა, ეს მნიშვნელოვანი წელი იყო და მაშინ მახსოვს საქართველოს რუსეთის ნაკრების შეჯიბრი იყო და გურამის ბრძოლა იყო პირველი სადებიუტო ბრძოლა იყო და მაგრად გამოვიდა სხვათა შორის და მაგარ ბიჭსაც ეჭუბა რა, მაშინ გამოცილი ბიჭი იყო მაგარ კაცს მოუგო. ჩვენი ძალიან კაი ადამიანია ისიც და მოუგო რა აშკარა უპირატესობით ნოკაუტით მოუგო თუ არ ვწდები რა. ტექნიკური ნოკაუტით მოუგო. მის მერე დაიწყო უკვე მაგის კარიერა და აქედან წამოვიდა რა. თქვენით ბევრი დამსახურება არის ამ გურამის კარიერაში. წინსულისა რა თქმა უნდა, იმიტომ ის ყველა მე და გურამი ახლა უკვე სხვა ის ვიყავით რაღაცა სხვა განხრით ვიყავით უკვე არა მარტო სპორტი, მე სულ აქ იყო ხოლმე. კი ადრე წინა ვიდეოში ვილაპარაკე, ჩაწერა ქონა რაღაცა ბევრი მთხოვს ხოლმე ჩაწერას ესე იმას, მაგრამ ესე გახსნათ ერთ ველაპარაკე რომ აი მთელი ეს პერიოდი იცი შენ ჩემი სიტუაცია აქ დარბაზში მეძინა ხოლმე რა. დრო ისეთი იყო, სახლი არ იყო, კარი არ იყო, დარბაზში ცხოვრობდი აქ და სულ ჩემთან იყო ყოველ დილის ვარდიში, საღამოს ვარდიში და ის პერიოდი იყო როცა წავიდა სანადიროდ, საღამოს ვარდიში ვივარდიშეთ ერთად და უთხარი წადი სახში თქვა დაისვენეთ ხო? კარგი ვარდიში ქონდა სხვათა შორის და ის საღამო იყო და წავიდა სანადიროდ და ის საღამო იყო რომ ესე უცბად დაიღუპა რა და ეს და ჩვენთვის შოკის ამბული იყო რა, როგორ ჩავედი კახეთში არ მახსოვს. ძალიან ყველა არა მარტო მე როგორც მაგაცი, ყველა თითოეული ჩვენთან მთლიან საქართველოს გული დასწყვიტა ამის გარცვალება. ერთ-ერთი ეხლა კი წამოვიდა ეს სპორტი მაგრად და ყველა UFC-ს მოჭხუბარი ის ყველა არის, მაგრამ იმ დროს ის იყო რაღაცა M1-ის ორგანიზაცია განსაკუთრებული იყო, ჩემპიონი რო გახდა, რაღაცა სხვანაირად აიყვანეს ხელში რა. 2010 წელს შეძლები მაგრა გახსოვს ხლა წლებზე შეიძლება დანარჩენს მე მოვული რა. 2010 წელს გახდა გურამი M1-ის ვერსიით მძიმე წონაში ევროპის ჩემპიონი. ეს იყო ივნისი და შემდეგ უკვე რამდენიმე თვეში შემოდგომაზე ამერიკელ კენი გარნერს შეერკინა. პირველად გათამაშდა მძიმე წონის ქამარი M1-ის ვერსიით და ეს ჩავფრინდით ჩვენ პეტერბურგში მაშინ და მეორე რაუნდში დაუსრულა მახრჩობელა ელეთით დააძინა რა ასე. ფეხზე მდგომელი. ო ძალიან სასწაული ჯანი ქონდა ხოლმე, რაღაცა ფიზიკური მონაცემები ქონდა ძალიან გავიდა. 2010 წელს ჩვენ სექტემბრიდან გადავბარგდით უკვე კიევში და გურამი ასევე ასპარეზობდა უკრაინულ კლუბში, მაგფაიტი ერქვა მაგ კლუბს. მაგფაიტი, მაკაროვი იყო ესეთი ქალაქი და მაკაროვის ფაიტი. მაგ გუნდის
სახელით გავხდით, რა თქმა უნდა, უკრაინის ჩემპიონები გურამის გარდა ჩვენი დათო ტყეშელაშვილი, ჩვენი კვადრატაც ასპარეზობდა. მიფრინავდით გიორგისთან ერთად გუნდი. მიფრინავდით. კიევში უნდა ჩავფრენილიყავით. კი, ორივე. ორივე. შენ კიდე რამოდენიმე ადამიანი აღარ მახსოვს მე მგონი. კიდე საღამოს უნდა გავფრენილიყავით და იქ ჩავფრინდებოდით 11-12 საათზე და მეორე დილას ასე თუ ისე ბრძოლებისთვის უკვე ნორმალურად გამოძინებულები ვიქნებოდით. მივედით აეროპორტში, გამოგვაბრუნეს უკან 3 თუ 4 საათზე მოდი თუ რაღაცა დაზიანება არის. სამჯერ მივედით და დილის 7 საათზე როგორც იქნა გავფრინდით და ჩავფრინდით. შეჯიბრი უკვე დაწყებული იყო, წარმოიდგინე. მივედით, წონები ჩავაბარეთ, გავიდა, მე მგონი პირველი პატა მიჩხუბა, მეორე მე. ეგრევე რა. პირდაპირ აეროპორტიდან უძილოები. ეხლა რომ წაიყვანო ვინმე და არის ჩხუბებს რა. ასალაპარაკო მე უნდა ამის და მიუხედავად. შემდეგ წრეში მაინც გავეთ, რა? კი, პირველი ბრძოლები ყველა მოვიდა. კი, შემდეგ წრეში მაინც გავეთ. ერთ დღეში გიწევდა ყველა ჩხუბი და ერთის სხვათა შორის გიორგი, შენც შეგეძლო მაგფაიტის სახელით ასპარეზობამ ჩატეწონაში, აი ამ შენ ტრაუმებს რო არ შეეშალა. მუხლის ტრაუმები იყო მაშინ. კი, ტრაუმებს რო არ შეეშალა გურამის და ჩვენი კვადრატას დათო ტყეშელაშვილის გარდა მესამე ქართველი იქნებოდი მაგფაიტის შემადგენლობაში. სულ 5 წონა იყო რა. 5 წონა იყო, სულ 3 ქართველი იყო. ჯანმრთელობას რო შეეწყო ხე. იქით ალბათ მე მასე უნდა და უფრო სხვა მიმართულებით წავედით, სხვანაირად წავედით, განვითარდით, წინ წავედით. რაც ყველაზე მთავარია და რაც მიხარია, რომ ჩამოვაყალიბე ერთ-ერთი საქართველოში ძველი კლუბია, რომელიც გურამ სახელობის კლუბი არის და ალბათ ეს კლუბი სულ იქნება და იქნება. მინდა კიდე ჩვენ ტელემაყურებლებს უთხრა, რომ კიდევ ერთი დარბაზი იხსნება ერთ კვირაში ალბათ დაახლოებით 20 ჭალაში. ძალიან დიდი დარბაზი, ძალიან მაგარი, კომფორტული, ყველანაირად აღჭურვილი, ყველანაირი პირობები. და რა თქმა უნდა ეს გურამის სახელობის დარბაზი იქნება, რასაც შეუძლებს სანამ ცოცხალები იქნება და თუ რამე დარბაზი იქნება, ყველაფერი მაგის სახელითა იქნება, იმიტომ რომ ჩვენ კიდე ვიძახისოს რომ შენიცი კარგად, მაგრამ ტელემაყურებელს მინდა უთხრა, რომ ძალიან განსხვავებული თვითონ მაგის ხუმრობები, მაგის მაყურებელს ვეთქვი რა, როცა ჩვენ კიევში ცხოვრობდით მე და გურამი ვინმეს თუ ურეკავდა ხოლმე ვიდეოთ Skype-ით. რა, რა თქმა უნდა, ოჯახს შეყვარებულს, რა თქმა უნდა, საცოლეს და აუცილებლად გიორგის ურეკავდა სულ რაღაცებს, ანეკდოტებს, რა, სულ რაღაცებს. სერიოზულად ჯერ არ დავლაპარაკიათ რა მას. არა ქონდა სერიოზული სალაპარაკო სულხურობით მაიმუნე. მანქანით რომ ბევრი ვიდეოებიც მაქვს, მანქანით რომ მივდივარ, უბრალოდ ხოლმე სრულზე ვიჯექი მე ეზარებოდა ხოლმე ტარებას, ისიც ყველაფერი არ უნდა ხოლმე თავის მანქანაზე, ჩემ მანქანაზე მე ვიჯექი ხოლმე და ხანაკენა შემაშინებდა ხალე უებასებოდა ხოლმე და მე ისეთი რისავარ ხო იცი ცოტა ემოციური ვარ და მალე მშინდები რაღაცა რა დაიყვირეს რაღაცა და უსწორდება და უხაროდა ხოლმე რა დღეში იყო რომ მეშინოდა ხოლმე ვიდეოები ქონდა ჩემი ვიდეოები ქონდა ტელეფონის ავსე რა და მე ერთხელ ტელეფონი მოვპარე მანახებდა ხოლმე იქ მოვპარე და პაროლი მაშინ ეხლა რო ვარი მიხვალ და რაღაცა მაშინ ვერ მოხსენდი იმ პაროლს რა და ვერ მოხსენით რომ ივეცი მე რაღაცა შევტავდი რა რამოდენიმე ვიდეო უნდა წაეშალა რა მე ყველა მაგ დანახე ყველა გიქნება ნახე ერთად იყავით ხოლმე ის უნდა დაგუნდოდით ჩამოდიოდა აქ მე ერთად ვიყავით KP რა ვიცი დროსტარება იაპონიაში მიდით საბრძოლოა და წავედით ნოვოროსკში რა ბესოს გახსოვს შენ რა გერენავა ბესო როგორ ბესო ჩვენი ძმა არის და კარგი კაცი არის და აქედან მოგითხა ბესოს იმედია ვიყურეს მე ის თუნა ბინა ქონდა ნაკირეები, მაგრამ მე ბიჯასვილი მყავდა იგი, იქაც შევდით ხოლმე, ხან იქაც და იქაც ორივენი იქაც შევდით ხოლმე, ხან შევდით რა და რო ჩავედით ბიჯო ტაქსში დამედინა და დავკარგე პასპორტი ჩემი რა. და წავსულიყავ იაპონიაში მეც რა. ხოდა ვეღარ წავედი პასპორტი დავკარგე. ისა წავიდა, იჩხუბა, ჩამოვიდა, საქართველოს ჩავიდა, მე ისე ვიყავი, საბუთოს ვაკეთებდი. ვიზა თავიდა, მაშინ ვიზები იყო ხოლმე რა. ვიზა უნდა თავიდან გავაკეთებდი. პასპორტი დავკარგე, მე მისაღებდინა ვის მოსკოვი რა, ვიზოლოგეთ. მაშინ მაგრა ჩუმობდა ხოლმე კიდე აი ისეთო აი შეუტინო რა იყო პასპორტი როგორ დაგარგიო რა უკან ჯიბეში ვარ ტაქსში წამოწვროლები ყავ უკან მეძინა რა ტაქსით ვიარეთ კრასნოდარი და ნოვოროსკის გამო რა ცოტა შორი გზაა და მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ გურამი შერეულ ორთაბრძოლებში M1 ვერსიით გახდა ევროპის შემდეგ უკვე სოფლიოს ჩემპიონი და აი რომ არა ეს ტრაუმები რომელზეც მე და კობამ ვისაუბრეთ სტუდიაში
უკვე ეპატიჟებოდნენ UFC-ში ოფიციალურად კი, მაგისი გადასვლაში უკვე პრობლემა არის, მაშინ თან იმ დროს წარმოიდგინე UFC-ში და თან ძიმეწონაში. ძიმეწონა ყველაზე პრესტიჟული მაშინ ბევრ რამეს გააკეთა. რა ვიცი დაბა რა და როგორ მოხდებოდა რომ არა უფლისნება ყველაფერი და უკვე. აგერ 23 ივლისს იგი 40 წლის გახდებოდა. 23 ივლისს კი. გახდებოდა 40 წლის. ცხოვრება გრძელდება. 40 წლის გახდებოდა. ბიჭები ვარჯიშობენ, კარგი თაობა მოდის და ყველაფერი კარგად იქნება. გიორგი, დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. რა ვიცი და ყველაფერი კარგად იქნება და მისი სახელობისა და მისი წარმატების დაუსრულება რაც იყო ჩვენ დავასრულებთ რა და ჩვენ გავაგრძელებთ და ჩვენი ახალგაზრდა ბიჭები და ახალგაზრდა თაობა გავაგრძელებენ და ყოველთვის მოიგონიოთ მის სახელს. გაიხარეთ. საუკეთესო ლუდის მაღაზიათა ქსელი აბა დამასწავლე. ვაჟა-ფშაველას 23 ნომერში გაიხსნა ჩვენი მე-10 ფილიალი. აქ შეგიძლიათ შეიძინოთ 25 სახეობის ლუდი. მართვის სისტემა სუპერმარკეტებისთვის. უსაზღვრო კასტომიზაცია და სრული ინტეგრაცია. მეგაპლუსი თანამედროვე სისტემა შენი ბიზნესში.